ლელა! ლელა! როგორ მახველებს. მოვედით გოგო, როგორ იღება ეს ჭიშკარი? უი, ერთი წუთი ინგა ძაღლი დავაბამ. ლუსი, მოდი აქ. ლუსი, შეხელი. რა ლამაზი ადგილია. მწვანე და ბევრი ხეებია ყველგან. თბილისში ვართ. ხო, კი არა გავს თბილისს, მაგრამ თბილისია. დიღომი 8. ინგა გააღე, შემოდით. შედი, მიდი. მობრძანდით, მობრძანდით, ას უნდა დაგვივიწყოთ? რომელ დავიწყებაზე მელაპარაკები, ქალბატონო, ერთხელ ვერ გამოგიყვანე ჩემამდე. ესე იგი, ეს შენი ბიჭი ყოველ დღე იზრდება. მოდი. რანაირად კოცნის ხოლმე. ლელა დეიდა გაბრიელი სახლშია? ვაიმე, აქ დაჩერჩეტობდა სადღაც. მიდი უკან გაიარე და მოძებნე. ხო, აქ ჩამოვსხდეთ ინგა. უფ, კაი სიმწვანე გაქვს ლელაკო რა. და ზოგადად კაცო არ ვიცოდი მე ეხლა აქ ნამყოფი არ ვიყავი, რა ხანია. ეს დიღომი 8 არაჩვეულებრივი უბანი ყოფილა, სუფთა და წყნარი. ძვირფასი გოგო, ძვირფასი. საღამოობით ფეხით დავდივარ ხოლმე, ეს სულ შემოვივლი ხოლმე მთლიანად სწვინად იმეუბნებოდა რომ ამდენს თუ დადიხარ, ბარიღამ დარჩენილიყავით მცხეთაში და გევლო იქიდან ფეხით. ხო, იცი რა ენა აქ. ხო, რა ენა და რა იუმორი. გაბრიელ, სად ხარ? და კიდე გაბრიელს ეძებს ეს? იქით ნახე. აი მე გუშინ იყო მობრძანებული ჩემი დედამთილი. ხო და მე ხო სულ ის ვიდეო თვალებით ესენი მიყენია ჭიშკართან, დავინახე რომ მოდიოდა. ჩამოვაფარე სახლს უცბად ეს ფარდები ვითომ გასულები ვიყავით და იძახა მერე და რო არავინ არ გახედა, გაბრუნდა წავიდა უკან. ლელა არ შეაჭმევინო იცოდე მაგ ქალს თავი რა. თვითონ იდარდოს გოგო თორე შენ კი ცხოვრობ აგერ წალკოტში. ხო. ვაიმე გამაცინე, მეტი საქმე არა მაგ, ინგა ერთხელ ვცხოვრობ ადამიანი რა. და ლე მიდი ეგ ვაიმე კექსი მაქვს გოგო გამომცხვარი, გამოვიტანო ეხლავე. ომარი გონი და გარაჟებისკენ ხო არ გავიდა უკან. ლუსი გამოდი. ლუსი მეთქი. ვაიმე, ძვირფასი ადგილია. ინგა ბედ ბანის კონცერტის ბილეთებს ვყიდულობ და არ დამირიგო ცოტა ხანი. ლევანი? დედა ვინ ლევანის კონცერტია გოგო? რა ლევანი ბედ ბანის კონცერტი მეთქი. 7000 კაცია ჩემი წინს რიგში და სამი ბილეთი უნდა ვიყიდო. აუ გული მიგრძნობს ძალიან კარგს, მე მგონი რომ ვიყიდით. გული კარგს კი არ გიგრძნობს, დაჩქარებული გაქვს. სამი ჭიქაყავა დალიე ბოლო ერთ საათში. აუ ერთი წუთი, მაგ ყველაფერს როგორ ვყიდულობთ, გვაქვს ფული? საქმეც ეგაა რომ არ გვაქვს თეკლა, მაგრამ მე ხო ავიღე მერე ბარათი. ხო და ეხლა აქვთ თრეվել აქცია. შეგიძლია ფრენა, სასტუმროები და კონცერტის ბილეთები იყიდო და თანხას ახლავე კი არ ვიხდით. 6 თვეზე ვანაწილებთ 0%-ად. გოგო, ეგ ბარათი არ მოგიტანია აქ. აუ მე დავიბი? ფუ შენი სახლში დამრჩა. დაურეკე მიდი ინგას და გიპასუხებს. ხო, ვურეკო უკვე. ხო, ანასტასია. ხო. ინგა მომისმინე, ჩემ ოთახში შედი ეხლა და მანდ უნდა მქონდეს მაგიდაზე მერე ბარათი, ხო მანდ დამრჩა, ნახე. ხო, დაიცადე, დიახ მოვალ ეხლა. დალიე გოგო ეგ ყავა რა. აჰა, შევედი აბა შენ ოთახში. შეატრიალე კამერა. მომისმინე, ეს არის? მერე. ხო, ეგ არის, ეგ გჭირდება. ეხლა რა ქნა იცი? მაგ ფულს გაუშვი ხელი. რა ფული, კაცო? ეგ ფული დააბრუნე მან და ბარათს გადავიღე ფოტოები და ჩამიყარე პირადში. ეგ არის თეკლე, შეგვიშვა საყიდლად. წავედი. აუ, რა მხელა მოედანია ხადაობ? გოგო, აი ზემოთ ბილეთები იყიდე, მანდ იაფია ხოლმე და მთელი მოედანი ჩანს მანდედან. 80 ევრო დროზე მიდი. ეგ არის მოვნიშნე ზემოთ სამი ადგილი. 13, 14, 15. აუ, 13 ნომერი არ იყიდე რა ძალიან. ხო, თარსი რიცხვია. გოგო, მაგის დროა ეხლა? კაი ხო, თიკო დავსვათ მანდ. ვიყიდე. მოიცე რომელ ქვეყანაში ვიყიდე? ნიდერლანდები. აუ, მან სანტა კლაუსი არ ცხოვრობს. რა იყო? დაწექით ყველა ძარცვა! კარები დაკეტე დროზე. ვაიმე დედა. რას აკეთებთ კაცო? ხალხია აქ. საიდან შემოვარდა ეს კაცი? დაჯექი მეთქი დროზე, არ გაინძრე. დაჯექი მანდ. რა დავჯდე, ბარათია ჩარჩენილი ბანკომატში ჩამიყლაპავს კაცო. დროზე მაშინ კოდი თქვი და გამოიტანე ფული. კოდი და საგვარეულო ისტორიას მოგიყვები კიდე. დეგენერატი ეს. ბანკირი რომელია? დროზე სალაროები გაიხსნას და ფული ჩაიდოს ამ ჩანთაში. უკაცრავად ბატონო, მაგრამ მაგის უფლება არა მაქვს. მენეჯერის გარეშე სალაროს ვერ გავხსნი. მე დედა ტაძრიდან თუ ძარცვაში მოვყვებოდი, ვერასდროს ვერ ვიფიქრებდი ამას რა. საიდან მოვარდა კაცო ეს იარაღიანი კაცი, ესე გაშვებული აქვს ხალხს რა. ოლეგი დაილაპარაკე, მიდი როგორც კაცი კაცს. რა დაველაპარაკო, ქალო, შენ სულელი ხო არა, ხო დამაჭედე შუბლში ტყვია კიდევაც. სათამაშო პისტოლეტი კი არა. გახსენი მეთქი სალაროები. ვაიმე ბატონო, რა ვერ გაიგეთ, არა მაქვს უფლება სანამ მენეჯერი არ მოვა. გაუგებრად ვლაპარაკობ? რა უბედურებაა კაცო, ამ კაცმა როგორ უნდა გვაჯობოს ამდენ ხალხს. რა დროს ეს იყო? ხო, სოფო. გოგო შემაგვიანდება ცოტა, ბანკის ძარცვაში ვარ მოყოლილი. გათიშე მეთქი ტელეფონი დროზე. გაწი ერთი ეგი არ ახი შენი ჭირიმე რა. მოვიფიქროთ რა, რამე როდემდე ვისხდეთ კაცო ასე. არ ჩანს ეხლა ეს კაცი ფიზიკურად ღონიერი. სიმაღლე ამას არ აქვს და არაფერი. როგორ დადის უყურე. ვერ დავაგდებთ ეხლა ამას იატაკზე. ამ ჩანთაში ბლომად მიწყვია რაღაცები, ნუ კაი წონა აქ. კი უნდა იყოს მე მგონი მომისმინე ეხლა. თავდასხმა გლდანში ბანკის ფილიალიდან შეიარაღებულმა პირმა ფულის გატანა სცადა, თუმცა მისი განეიტრალება იქ მყოფმა ქალბატონმა მოახერხა. თვითმხილველები მედიასთან კომენტარს ჯერჯერობით არ აკეთებენ. კეთი ხდება რა. ლაპარაკობ ტელეფონზე. ხო და ეგ DNM-ის ტესტი გაიკეთა იმან, ჩვენმა მეზობელმა სოფელში. ხო, ანუ მშენებლობა კი ხა ვინ გაიკეთა, ნაზი ზირაქიშვილმა, ხო და აღმოჩნდა რომ მაგისი და იყო გაშვილებული იქ. გვერდზე სოფელში, გოგო, იქვე აი ყურის ძირში. ხო. და რა ვიცი, ალბათ ერთი 3-4 წლის ამბავს გიყვები. კი არ მომწონს ეს ბადრიჯანი. ბოლომდე შეჭამ იცოდე მაგას ეხლა. აუ, ვერ შევჭამ. რას ვერ ჭამ, ვერ გავიგე, მოსუფთავებული დამხვდე სტეპში. გოგო, ვერ არიან ესენი კაცო, ბადრიჯანი გავაკეთე ოქროსავი და პირს არ აკარებს არც ერთი. არ არის ოქროსავი. ბოლომდე მეთქი ეხლა. ხო. არ ვიცი მე რანაირი ჩემი შვილები არიან, ვერ გავიგებ. მეც უნდა გავიკეთო ერთი ის DNM-ის ტესტი რა არის ასეთი. დავადგინო. ხო და მე მოგცემ იმას, რა ქვია, თამუნას ნომერს, დედა თუ მიწერია ნეტა მუსერიძის ის ტელეფონი. უნდა მქონდეს სადღაც, მოკლედ რომც არ მქონდეს გაგიგებ ეხლა მე შენ მაგას. ეტყვი დაურეკავ და ეტყვი კაცო რომ თამუნა ის მინ ტესტი მინდა და არა გოგო რა სახლში მოდის და გიკეთებს ტესტს კაცო, შენ თვითონ გააკეთებ ყველაფერს და გაკვალიანებს. ხო, მერე რომ მოვა პასუხი გამოაგდებს მაშინ რა ქვია სანათესავ. აბსოლუტურად ყველაფერი, ხო? ხო. გული მერევა უკვე. აი დაგირეკავ ცოტა ხანში რა, ეს თუ არ მივასიკვდილო მე არ ვიცი რა. შენ ესე იგი აუ დღეს ვერ გამოვალ, ახლობელი ჩამოდის გორიდან და იქ ამ სახლში იყავიო. ამოვიდა მე მგონი. მობრძანდი ძირა, მობრძანდი. აქა მშვიდობა, როგორ ახარ? აუ ვაშლი ჩამოგვიტანა უეჭველი. გოგო, კარგად. აი მე ეს ამდენი ვაშლი რამ ჩამოგატანინა გოგო? ხო გითხარი. ან ეს ორიაში კი როგორ ამოიტანე გოგო აქამდე ვინ ახარ შენ? შემოდი, შემოდი. შემოვალ, შემოვალ. გოგო ქოშები გაქვს? ომარიკო მიდი მოუტანე რა ცირად ეიდას ქოშები, ჩუსტები. გოგო დაგერეკა მაინც ამოგატანინებდი ამ ვაშლებს ქვემოდან. გოგო გზაში დამიჯდა ტელეფონი და ვეღარ დაგირეკე, ის მინდა მტვირთავი გაქვთ ამისი. კი მომეცი დაგიტენი, დაჯექი შენ მანდ კაცო კაი ყავა უნდა დაგალევინო ეხლა. ხილსაც მოვიტან ეხლავე დავჭრი. აგერ არის ვაშლი. მცირედ ეიდა რა ქნა მარი მოიფიქრა სად აბარებს? მოიფიქრა არა ისა კიდე. თვითონ იცის დედა რა უნდა. დედა ომარიკო რა მხელა გაზრდილა გოგო. ხო, წელს ცოტა აიღარა ტანი სხვათა შორის. ყველაზე დაბალი იყო კაცო კლასში ისე ვჯავრობდი რომ რა ვიცი. ეხლა გადაუსწრო სამ კლასელს, ხო თუ რამდენს გადაუსწარი ბიჭო? კი, სამს. მედაცოტნე ვართ ეხლა ტოლებნები, მაგრამ მაგასაც გადაუსწრებ. აუ, ჯერ რომ შეა. დედა, ეხლა რა გაგიკეთო ომარიკო საჭმელი, აგერ არის ვაშლი და შეჭამე. რამდენნაირია თან უყურებ? 1 2 3. გოგო, ეს ბროცკია? ბროცკია, ბროცკი, გოგო, ვალერის ხელით არის დაკრეფილი სულ. ანასტასია მისწერე რა შვილო, გეხვეწები, მარე ეს მოაფიქრებიე ინსტიტუტი რომ ჩამოვიდეს გოგო ქალაქში, ამოხვდა ბავშვს იქ ასული კომბინატში. კი, მივწერ აუცილებლად. აუ, ინგა შამპუნი რო აღარ იყო, არ უნდა გითქვა, რით დავიბანო ეხლა თავი? ვაიმე როგორ დამავიწყდა წეღან ყიდვა. ვაშლით ვერ დაიბან, ხო? აუ, პირველად მოვიტეხე ხელი, შემომხედეთ უბრალოდ რეზ ვარ. აუ, მეხუთედ ამბობ უკვე მაგას. ექიმმა ხო თქვა რომ თავი აქ მერტყმული და პრობლემები ექნება ცოტა ხანი მეხსიერებისო. ხო გახსოვს? ანუ დროებითი ამნეზია რო გვაქვს თუ ეგეც არ გახსოვს. ნუ ცოტა ხანი სხვა თემაზე ვილაპარაკეთ რა. თეკლა ჭამე ეგ სპაგეთი პირიც არ დაგიკარებია. აუ, ეს ვინ შეუკვეთა? სად ვართ საერთოდ? ფრაგოლაში ვარ, ტაქსით მოვედით, ინგამ გამოგვაცილა. აუ, პასკა რო შეუკვეთე, მაგასაც მომიტანენ ალბათ. აუ, მოიცადე ერთი წუთი. რა პასკა? ახალი წელი იყო უკვე? აი ეგრე ძალიან როგორ მიეჯახე რომ თავი გქონდა მერტყმული. აუ, ძალიან მეცინება შენ რო თავის მირტყმა გიკვირს. უკანა სიდენიების ქვემოთ იყავი ჩაჭედილი. შენმა მეზობელმა გელამ და თემურამმა მოგიყვანეს. აუ, ნეტა მაგის დავიწყება შემეცლოს. დამართნა და მეც ამნეზია რა იქნებოდა? ანუ რა ამნეზია? ვინმეს დაიმართა ამნეზია? აუ, მაგ დღეს ერთს გავსინჯავ, რა გემრიელია? აქ ყველაფერი გემრიელია, იმიტომ რომ აქვე აკეთებენ ყველაფერს უმაღლესი ხარისხის ინგრედიენტებით. სულ ნუ შეჭამ ეხლა. გამარჯობა, აი თქვენი პასკა. გემრიელად მიირთვით. აუ, ძალიან დიდი მადლობა. დეცა უნდა განახუთე. აუ, გეხვეწები, ეგ პასკაც გავჭრათ რა, ძალიან მომინდა. მიხედავ ის რო აქ გავჭრა, მერე ინგა მიგამჭრის. კაი, სახლში მაინც გაჭერი მერე, ა? ო მანქანა სად დავაყენე? თეკლა, შენ მანქანა არ გყავს, ნუ დროებით. რა? მომპარი? არა, არა. ოთხო დაჭაჭყილი როა. გადააგორე მიდი კვერცხი. ხო, დამაცადე. განათლოსო თქვი. განათლოს. დი, ვინ უნდა გაანათლოს? კოტე პაპა უნდა გაანათლოს ღმერთმა. და როგორ ანათლებს? ესე იგი რამდენს ლაპარაკობს რა, რამდენს? სალაპარაკო ქალაქი წამოსული. ანუ ესე გახსენე გვენა შენ. ღვინოს კი გავხსნი, მაგრამ რა ვჭამო? ხაჭაპური დამწვარია. ეს კადეტები კიდე ვინ გაახვია სალფეთქში, სულზად აქ მიკრული. აგერ ქათმის ხორცი შეჭამე. არა, მაგას ვერ შევჭამ, კანი აქვს. არ შეჭამ და იყავი ეგრე. პრეტენზიების ადგილია აქ საფლავზე. ამათ მალახა თქვა, აქ მიწაში რო წევდნენ. კარგი გაჩერდი ახლა კაცო, იყურება ხალხი. მომეცი ერთი ღვინო, მოვიგონო მეც. მამაჩემი იყო დიდებული ადამიანი რა. გაგანათლოს კოტე გიორგევიჩი. რა არის კაცო ეს? შინდის წვენი აქვს წამოღებული. დედა ჩემი სიკვდილი. ესე იგი ვერაფერს აღარ ვცნობ, ვეღარ უყურები თვალიდან, ფერზე მაინც აღარ უნდა მეცნო. ისევ კი უყვარდა ახლა ცხოვრებულს შინდის წვენი. ანასტასია გადააგორე, მიდი შენც კვერცხი ახლა. ოღონდ წასვლამდე ესენი წამოკრიფეთ სულ, იმიტომ რომ იქით კობახიძეებთან უნდა გადავაგორო კვერცხები და მეტი აღარა მაქვს შეღებილი. დე, აქ ეს საფლავი ხო არ იყო ხოლმე? ვაიმე, შარშან დაიღუპა ვალერი, ის საცოდავად მოკვდა. საცოდავად როგორ მოკვდა? რა ვიცი, ნაკვეთში მუშაობდნენ თურმე და კომბაინით, ანუ კომბაინის იმან ჩაითრია. ახლა მართლა აღარ მინდა კოტლეტი. ბებო, სანთლები დაგავიწყდა. დედა შენ მოგიკვდეს თავი არა. როდის წამიხვალ კოტია კეტანა, როდის წამიხვალ? ინგას არ უთხრა ბურგერები რო გამოვიძახე. თქვენ ისი ხირსები ხართ, იცი? ერთ დღეს არ და აღარ გავაკეთო საჭმელი. დაიხოცოთ მშივრები რა ვქნა. აუ, კაი რა, დე დახოცვით მაშინ დავიხოცებით ეგ ბორშვი რო ვჭამოთ. რაღაცნაირი გემო აქვს. ცოტა მარილი მომივიდა ახლა ზედმეტი, ხო? და კამა ჩავაჭერი შეცდომით. დანარჩენად რა ვიცი ახლა ოქროსავით ბორშია. ჩვენ ცოტა კურიერი გავს. გისმენთ? უკეთ ინდუელი შემხვდა. Hello? Hello, I have your order and I'm near the building. Ah, wait a minute. You are not near my building. Go left and left again. Left and left? No, there's a big dog here. I can't. What do you mean you can't? შეხედე შენ როგორ ლაპარაკობს ეს ინგლისურად. ინსტიტუტში რაღაცას სწავლობს მე მგონი მართლა. ძალიან მიშნეს უკვე ეს ინდუელი. Please come upstairs. I will open the main door for you. This is the building. There's a woman with a walking stick in her hand. Do you know her? Yes, it's Nunu with one kidney. Don't give her my burgers. Give her your burgers? Okay. No! შენი გამითიშა. არ მკითხო როგორ, მაგრამ ჩვენი ბურგერები სალთე ერკველა ნუნუს აქვს. დაიცადე გადავძახებ. ნუნუ! ნუნუ! მე გიძახი. ჩვენია ეგ და ბავშვს ჩამოვაგზავნი ეხლა და გამოატანე. რასაც უქრეთ მოგიტანეს, კაცო, ჩვენია ეგ. ნუნუმ წაგვართვა ბურგერები. აი, ამას თუ არ ჩაუვარდე ქვემოთ ნახავს რა. ის რა შკაფურიც რომ მოხვდა ხელში შემომაკვდება და ეგ იქნება რა. ჩამოსვლია ამას ახალი ტავარი. რა იყიდა ნეტა? ვა, TikTok-ს სკროლავ ინგა? კაცმა რო კითხოს ვიშმაკის მოგონილია. შენ ის უნდა გენახა გუშინ მთელი ღამე ლინაკოს რემონტის ვიდეოს უყურებდა. რა ვქნა კაცო, იმ დრედებიანი გოგოს ვიდეოს უყურებდი და გადავედი მერე მაგასთანაც. ვაიმე ის არის მაგარი ლიკური. ხო. ვაიმე ლინაკომ რომ მანდ სახლი იყიდა, ნაკვეთი ქონდათ გვერდზე მე მგონი იმას ციცის. ციცის კაცო ბარამიძეებს, ხო, სადღაც მანდ ახლო-მახლო. აუ ის ნახე, სამეგობროს მამიმ სახლი რო დატბორა. ვაიმე ეგ რო რომელიმემ გამიკეთოთ სახლში, ჩაგახრჩობთ იქვე და ეგ იქნება. ჩუ ერთი წუთი, დათვი უნდა ახალი ვიდეო თეკლაზე. რა, მე ხო შენ გამოგყევი და უნდა მივატოვ. აუ იმენა თეკლა გურგენიძეა. ერთი უნდა გავუგზავნო, იქნება იცნობს თავისი თავი. ჩემი ცოლი არ არის. დე შეხედე სელენამ სოიოს ყველი ვიყიდეო. სოიო რა არის? ო, იყიდა ახლა მაგასაც არ მოეწონება მაინც და რა აზრი აქვს. დედა წინას რო იყიდა გასახეთქი წვენები, ლამის რო გაიგუდა. დედა. როცა ძალიან მოგენატრები მაშინ. დედა როგორ მიყვარს ეს ბიჭი. ლექსებს რო კითხულ. ა ხო, ვიცი, მაგის და ქალი მგავს ხასიათებში. მაჰა თორე ქეთო ჯვარი წერია. თვითონ ეს ბიჭი არ მოგწონს? ხო, მაგრამ რავი, not my type. ფაინე. ანა ყაულაშვილს უწერენ, ქათამი რო გადმოდგი, გაზი დაგრჩა მოშვებულიო. მაგრამ ამას რა გაზი გაგვიტავს გენაცვალე ბომბებს ანეიტრალებდა დეკემბრის აქციაზე. დედა ის გამაგებინა ეს გოგო რითი იღებავს თმებს. წითელთმიანი ნათიაროა. აუ შენ არ შეიღებო თმები წითლად. დამახინჯდები. ე სანდრო გოძელიძე მახალი ვიდეო დადო. დი არ გიყვარს ეს ბიჭი? რა ვიცი ახლა დიდად არ ვგიჟდები. ის ქალი როა პერსონაჟი. კიდე კაი როა ეგეთ დედა არა ვარ. აუ მე ძალიან მევასებო მაგის ვიდეოები. ასე მგონია ხოლმე ზოგჯერ რომ ჩვენზე ღადაობს. ეს კამერა ვინ დამიდო აქ? მასო ტუალეტში ვარ ეხა და რო გამოვალ დაგირეკავ. დე ვიღაცაა კარზე. გამარჯობა. თქვენ ხართ ხო ჩალიჩა სანტექნიკი? მობრძანდით. არა ქალბატონო, მე მერაბი მქვია. ჩალიჩა თვითონ ის სანტექნიკის კომპანია სადაც ვმუშაობ. ა თვითონ ფირმის სახელია ჩალიჩა? ხო, ცოტა კი ავირიე, ხო? აი იქით ხელმარცხნივ არის ვანა ტუალეტი. აი შემობრძანდით. დე ტუალეტში ვარ, რას აკეთებ? აა, გაუმარჯოს პატარა ბიჭი. გამარჯობა. არა უშავს, რომ არ ვიყურებით მანდით. მოკლედ, აი ეს არის ხელსაბანი, ხო და სადღაც მე მგონი რომ წყალი წვეთავს რა, იმიტომ რომ მე დილაობით მხვდებო ხოლმე სველი იატაკი და აი ნახეთ ნესტიანია მე მგონი ქვემოთ კედელიც. აი აჰა, გასაგებია, ეს წყლის მილის ამბავია ყველა ვარიანტში. ამას დიაგნოსტიკის აპარატით დავადგენთ ჩვენ, რა ადგილას არის უცბად და მარტივად მოგვარდება. აპარატით. აჰა. ხო, ეხლა მე თქვენ კომპეტენციაში არ ვერევი ნამდვილად. ვაიმე კიდე რა მინდა? მე თქვენ დაგირეკეთ იმის რა ქვია, საკანალიზაციო მილის გაწმენდაზე. ხო, იმიტომ რომ ეხლა აგერ ჩემ ბიჭს ცოტა პრობლემური კუჭნაწლავი აქვს, ხო და ამას თუ შეკრულებები და რაღაცები დაიწყო, მერე ხო საერთოდ და ბარეღამ ესეც მოვაწესრიგოთ თუ შეიძლება. დე რეებს ამბობ? გადით რა ორი წუთი და გამოვალ. სად გავიდეთ კაცო? დიაგნოსტიკას აკეთებს ვერ ხედავ. ქენი უცბად და გადი მიდი. აუ, ახალი შემოსული ვარ. იყავი მაშინ ახლა რა გავაკეთო? არ გვიშლის შენ ხელს. აჰა. აი, ნახეთ ქალბატონო, ეს მწვანე მილი არის გამსკნარი. აქედან წვეთავს და ესასვერებს კედელსაც. აი, შეხედეთ. დედა, ჰაერიც აქედან ეპარება თუ რა ხდება, არ ვიცი. ონკასაც რომ მოუშვებთ კაცო, რაღაცა თხრიალის ხმა აქვს თავიდან. გაჩვენებთ ეხლა. ხო, ეს არ იყო თხრიალის ხმა. აი უყურეთ.